ხო არ გინდა შენ ნათესები რომ უბრუნდნენ? არა, არ გინდა? მაშინ ოცნება შემოხაზე. აი ეს არის მთელი ოცნების წინასაარჩევნო პიარი. ჩვენ რასაც ვაკეთებთ არის თქვენთვის შესაძლებლობის მოცემა. შესაძლებლობა მდგომარეობს ესეთ რაღაცაში. საქართველოში ყველა მიცის, რომ ჩვენ ანტინაცური ძალა ვართ. ყველამ. ყველა მიცის, რომ ქართული ოცნება, როდესაც ამ ნაცებს ეკურკურებოდა, კობახიძემ როგორც თქვა, მათი წევრები ნაცებს აფინანსებდნენ კიდევაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ჩვენ ყოველთვის მაგალითად ძალიან ხისტად დაპირისპირებაში ვიყავით მაგ ხალხთან და ეხლაც დაპირისპირებაში ვართ და მომავალშიც დაპირისპირებაში ვიქნებით. ამიტომ ვისაც გეშინიათ, რომ ნაცები არ მოbrunდნენ, მაგრამ თავს შეურაცხყოფილად გრძნობთ ქართული ოცნების მხრიდან ამდენი მოტყუებით და გადაგდებით, თქვენთვის რომ არსებობდეს შანსი და შესაძლებლობა, რომ არც იმ მანიაკების მხარეს გადასვლა მოგიწიოთ და არც საკუთარ თავმოყვარეობაზე გადაბიჯება 9ჯერ რომ მოგატყუეს და იგივეზე რომ გიწევს მეათეჯერ ხელის მოწერა, მესამე ალტერნატივა, მესამე გზა, მესამე პოლიტიკური ძალა მაგ შანსს და მაგ შესაძლებლობას გაძლევთ. ამას გამოიყენებთ თუ არ გამოიყენებთ, ეგ არის უკვე თქვენზე დამოკიდებული. და თქვენ იმაზე კი ნუ დარბიხართ, რომ ვაიმე დედა ჩემი ხმა არ დაიკარგოს. შენი ხმა დაკარგულია. შენ ხმას ფასი არ აქვს. იმიტომ რომ შენ რაც გინდა, იმაზე მიწოლის ფუნქციას ვერ ასრულებს შენი ხმა. კონსერვატორები საქართველოსთვის.